მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, თქვენთვის საყვარელი ტარო, ასეთ თემაზე. სადამდე მიგიყვანთ თქვენი ნაბიჯები, რისი თქმა უნდა სამყაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. და ვნახოთ აბა, რისი თქმა უნდა სამყაროს ტაროს ენით. რისი თქმა უნდა. ნახოთ. ოშო ძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. სადამდე მიგიყვანთ თქვენი ნაბიჯები, ანუ თქვენი ჩანაფიქრი, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, აი ეს მიზანი და იმ მიზნისაკენ მიდიხართ ნაბიჯ-ნაბიჯ. ვნახოთ, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, ეს თქვენი ნაბიჯები, სადამდე მიგიყვანთ. რა ნაბიჯებია? გამარჯვებას როგორ ხედავს ტარო, ხო? ვნახოთ აბა, სამყაროდან თანადგომა, სამყაროდან წინააღმდეგობა, ეს ყველაფერი არის გასათვალისწინებელი. ვინც არის გაფრთხილებული, ვინც არის შეიარაღებული ამ ინფორმაციით, ის არის გაფრთხილებული, ხო? თუ როგორ არის? ა, ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული. რა თქმა უნდა, თქვენ რო გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, თქვენ უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ შეიარაღებული იქნებით. მოსაოდნელი სიტუაციების მიმართ, მოსაოდნელი დაბრკოლებების მიმართ. გეცოდინებათ უკვე ამ დროს ეს მოხდება, ამ დროს ეს მოხდება და აღარ განერვიულდებით, ან და გვერდს აუვლით, შეცვლით სცენარს, გესმით, შეცვლით გზას, კურს შეცვლით, აუვლით გვერდს და ისე გააგრძელებთ გზას. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. პირველი, თქვენ და თქვენი ფიქრები და ზრახვები ნახოთ. პირველი ეს არის. პირველი. მეორე, სამყაროდან ხელშემშლელი თუ ხელშემწყობი ასპექტები. სამყაროდან ხელშემშლელი და ხელშემწყობი ასპექტები. ნახოთ აბა, რა გიშლით ხელს და რა გიწყობთ ხელს. აქვე ამოვიღოთ მეორეც. ეს იყოს ხელშემშლელი, ეს იყოს ხელშემწყობი, აი მარჯვნიდან დავდებ ესე. ხელშემშლელი და ხელშემწყობი. მესამე, გზა გამარჯვებამდე. როგორ ხედავს გზას გამარჯვებამდე ოშო ძენ ტარო თქვენს ნაბიჯებს, თქვენს გზას. მეოთხე, გზა გამარჯვების შემდეგ. ანუ რომ მიაღწევთ უკვე ამ თქვენს ჩანაფიქრს და ამის მერე რა მოხდება, როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი, ხო? კი ბატონო, სურვილი ერთია, მაგრამ აი როგორ გაამართლებს კიდევ ეს თქვენი სურვილი, ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ თქვენ უკვე იმყოფებით აი ამ ხო შეიძლება აღმოჩნდეთ ამ თქვენს ჩანაფიქრში, მიაღწიოთ ამ თქვენს ჩანაფიქრს, მაგრამ უკვე შეიძლება შეცდეთ რამეში. ამიტომ ამაზე ყველაფერზე იქნება პასუხი ეხლა რამდენიმე წუთში. მეხუთე, კეთილმოსურნე ადამიანები, თქვენ სირგულებს როგორ ხედავს? რამდენი არიან ისინი? აი რაღაც გამოჩნდება აქ უფრო სიძლიერე, უფრო პოზიტიური არკანი უნდა გამოჩნდეს წესით, თუ არიან ასეთი ადამიანები თქვენ სირგულებს. შემდეგ მოშურნე ადამიანები, კი ბატონო, სადაც კეთილმოსურნეა, იქ მოშურნეც არის, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი ამბავია. მეშვიდე, პოზიტიური ძალების აქტიურობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პოზიტიური ძალების აქტიურობა. ესე იგი, ეს ნიშნავს რაღაც ზურგის ქარი, სამყაროდან თანადგომა, სამყაროს ხელშეწყობა, ღვთის მადლი. მერვე, ნეგატიური ძალების აქტიურობა. ნახოთ აბა, სადაც ნათელი ძალებია, იქ არის ნეგატიური ძალების, ბნელი ძალების, ხო? ეს ბუნებრივი ამბავია. ესეა, სამყაროში ამას ჩვენ ვერ შევცვლით. ჩვენ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად. მეცხრე, საბოლოო შედეგი. როგორ ხედავს საბოლოო შედეგს, როგორ ხედავს დასკვნით კარტს? დავიწყეთ. პირველი, თქვენ და თქვენი ფიქრები და ზრახვები.
ჩვეულებრივი მოგზაურობა. მოგზაურობა და თქვენი დასახული მიზანი, მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა, მიუხედავად მოშორნე ადამიანებისა და მოწინააღმდეგე ადამიანებისა, თქვენ მაინც პრინციპულად ადგეხართ თქვენს გზას და ძალიან კარგი მოგესალმებით, ძლიერი ნებისყოფის ადამიანი ხართ. და ჩანს აქ შეიძლება ამ არკანის მერე არც გაიშალოს ტარო, იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანი არკანია მომდა, დიდი ენერგია, დიდი მიზან სწრაფვა, დიდი რწმენა, დიდი იმედი, რომ თქვენ მიაღწევთ აი ამ დასახულ მიზანს და მართლაც მიაღწევთ თქვენ. აი აქ პაწაწუნა თქვენ, აი აქ ჩანხართ, ნახეთ, აი ეს ხართ თქვენ, რომელიც აი ამ დაბრკოლებებს არ უშინდება, ადის მაღლა, ადის და აღწევს გამარჯვებას. კი ბატონო, მაინც გავაგრძელოთ, ხო? მაინც გავაგრძელოთ, საინტერესოა. მეორე, სამყაროდან ხელშემშლელი და ხელშემწყობი ასპექტები. ხელშემშლელი იყო მარცხნივ, აი ეს ხელშემშლელი ასპექტი არის ის, რომ წარსულზე გეფიქრებათ. ეს არკანი არის წარსულზე ჩაბღაუჭება. გამოდით წარსულიდან, ჩემო კარგო. სწორედ აი ეს არის დამაბრკოლებელი თქვენი აი ამ გზაზე. წარსულზე გეფიქრებათ, გამოდით და ნახეთ, გელოდებათ თქვენ ბედნიერება. ვარსკვლავები საერთოდ ტაროში ნიშნავს სამყაროს, ასოცირდება ვარსკვლავების სამყაროსთან, კოსმოსთან. ბედნიერება გელოდებათ, ხო? და თქვენ აუცილებლად მოგიწევთ შამპანური ცავზე ბოკალის შესმა, როგორც გამარჯვებულს. აბა ვნახოთ შემდეგ. ეს არის, ესე იგი, სამყაროდან ხელშემწყობი პირობები. ხელშემწყობი თუ ხელშემშლელი? არა, ხელშემშლელი იყო ეს. წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ. წარსულის უარყოფითი ფიქრები უნდა მოიშოროთ თავიდან. ეხლა ხელშემწყობი ვნახოთ. ხელშემწყობი, შესაძლებლობები. ნუ რაღაცა შესაძლებლობებს ფლობთ თქვენ, ეს არ ვიცი მე რა არის. შეიძლება ეს იყოს ენერგია, რწმენა, ძალიან მტკიცე რწმენა, იმედი, რაც ყველაფერს ამას ხელს უწყობს, ხო? და აგრეთვე უნარები, რომ აფრინდეთ მაღლა, ასე ვთქვათ, ალეგორიულად, რომ გაიჭრათ წინ, მიაღწიოთ თქვენს წარმატებას. აი აქ ხედავთ ალბათ არწივს, ხო? არწივი არის, ეს არის გამორჩეულად ძლიერი ფრინველი, რომელსაც არაჩვეულებრივად დიდი სურვილი აქვს, რომ იყოს თავისუფალი. თავისუფლების წურვილი აქვს არწივსთან, არის ძლიერიც, ხო? არის ჭკვიანიც. და მას გააჩნია კიდევ რაღაცა სამყაროს მიერ ისეთი ბერკეტები, რომ თავისი თავი დაიცვას. ხო, ნუ სადღაც აი ესეთი პიროვნება ჩანხართ თქვენ. შემდეგ, მესამე, გზა გამარჯვებამდე. მესამე სად არის? აი მესამე, გზა გამარჯვებამდე. გზა გამარჯვებამდე. ეს არის დაფიქრებული ადამიანი. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს გამარჯვებას, უნდა გამოხვიდეთ აი ამ ფიქრიანობიდან, ამ დეპრესიიდან, ამ სტრესული მდგომარეობიდან. გამოსავალი თქვენს უკან არის, რატო ვერ ხედავთ ამას? გაახილეთ თვალები, ჩაატარეთ მედიტაცია, თუნდაც მოეშვით. განმარტოვდით მარტო და თქვენ დაინახავთ ამ გამოსავალს. აუცილებლად დაინახავთ, მიტრიალდით უკან. გამოსავალი თქვენს უკან არის, შეიძლება თქვენს გვერდითაც. ეს თქვენია, თქვენი გამოსავალია. სამყარო ისე არასოდეს არ მიუკეტავს ადამიანს კარებს, რომ რაღაც გამოსავალი არ დატოვოს და სხვა კარებები არ დატოვოს. ეს წარმოუდგენელია. სამყაროს უყვარვართ ჩვენ ადამიანებო, შეიგნეთ ეს. გამოსავალი ყოველთვის არის, სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ. იატაკზე რო ფორთხავდეთ, მაინც არის შანსი, რომ თქვენ გადარჩეთ, იცით? იმდენად დიდია სამყაროს სიყვარული და სამყაროს მადლი ჩვენს მიმართ. მესამე, ეს არის მეოთხე ახლა. მეოთხე, გზა გამარჯვების შემდეგ, ოღო, ეს უკვე საინტერესოა. გზა გამარჯვების შემდეგ, ნახოთ აბა. გზა გამარჯვების შემდეგ. ახლა ნახეთ, მოდით რა ამას არ გაჩვენებთ, უბრალოდ გაფრთხილების სახით გეტყვით. მოდით გავიხსენოთ სამყაროს მიერი დაუწერელი კანონი, სამყაროს კანონი. ეს არის შეინარჩუნეთ ოქროს შუალედი.
წონასწორობის პრინციპი ჩანს, რომ მიაღწევთ თქვენს გამარჯვებას. მაგრამ ამის მერე როგორ აგრძელებთ? თავში არ უნდა აგივარდეთ, უნდა გაწონასწორდეთ. ეს მიიღოთ როგორც ღვთის მადლი. ეს გამარჯვება, ეს არის ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი. არავისზე მაღლა არ უნდა დააყენოთ თქვენი თავი. Да арунда თქვათ რომ კი მე ამას ვიმსახურებდი და მივიღე რა პრობლემა ასე არ არის ბევრი ბევრი კარგს იმსახურებს მაგრამ ეს არ მისდით ხო რახან თქვენ მოგივიდათ ეს წარმატება და ეს გამარჯვება ეს არის თქვენთვის ერთგვარი საცდური გაკვეთილი სამყაროდან ეს არ მოდის ეს გამარჯვება უნდა დაფიქრდეთ რა შეა საქმე ამ ხელა გამარჯვება რომ მე მეწვია კი როგორ არა მე ყველაფერი გავაკეთე ამისთვის მაგრამ სხვაც აკეთებს ყველაფერს, მაგრამ იმას კი არ მისდის. აი აქ ჩანს თქვენი დაბრკოლებები მესმის. აი ნახეთ, აღწევთ თქვენს გამარჯვებას. მაგრამ არის ერთი მაგრამ. გამარჯვების მერე არის რაღაცა პრობლემა. ამისათვის საჭიროა, რომ თქვენ ეს გამარჯვების მერე თქვენ წარმოთქვა დიდი მადლიერება სამყაროს მიმართ. და არავითარ შემთხვევაში არ თქვათ, რომ მე ამას ვიმსახურებდი და მივიღე. სამყარომ ჩათვალა საჭიროთ და იმიტომ მიიღეთ. რომ არ ჩაეთვალა საჭიროთ, ვერც მიიღებდით. ეს მიიღეთ თქვენ როგორც ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი თქვენი სულიერებისთვის. შეიძლება ამ წარმატებამ ისე გაგაფუჭოთ, ისე დაგაკარგვინოთ თავი, რომ შეიძლება ისურვოთ, რომ ნეტა არც ყოფილიყო ეს გამარჯვება. ამიტომ რჩევა ტაროსგან. რჩევა ტაროსგან. ნახოთ. როგორ უნდა მოიქცეთ? ესე იგი მეოთხე, მეხუთე. მეხუთეზე უკვე განსხვავებული შეკითხვა და ამიტომ რჩევაზე გადავიდეთ. რა რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის, რომ თავში არ აგევარდეთ, რომ გაწონასწორდეთ და რომ დიდხანს შეინარჩუნოთ ეს წარმატება? იმიტომ რომ წარმატების მიღწევა ჩანს, მაგრამ შენარჩუნება ცოტა კითხვის ნიშნებია. აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? უნდა გაწონასწორდეთ, რა თქმა უნდა, რასაც მე გეუბნებოდით. სიბძნე, ჭკუა გონება უნდა გამოიჩინოთ და ძალიან ბრძნულად უნდა მიიღოთ აი ეს და უნდა თქვათ, რომ ეს არის ტიპიური სამყაროს მიერი გამოცდა და რომ მე არც ისე არ უნდა მიხაროდეს, იმიტომ რომ აქ ბევრი წყალქვეშა დინებებია. შეიძლება ეს წარმატება ისე წავიდეს შენგან, როგორც მოვიდა. ამიტომ უნდა ვიყო ჭკვიანად, არ უნდა ვილაყბო ყველასთან და არ უნდა წარმოვაჩინო ჩემი თავი როგორც ბედნიერი. ეს არის ჩვეულებრივი გამოცდა სამყაროდან. მე ვღებულობ აი ამ გამოცდა სამყაროდან და მადლობა სამყაროს ამ ყველაფრისთვის. აი ეს სიტყვები უნდა წარმოთქვათ. თუ გინდათ რომ სტაბილურად დიდხანს გაგრძელდეს ეს თქვენი კმაყოფილება. არც დიდი ოვაციები არ გინდათ, არც დიდი სიხარული არ გინდათ, გაწონასწორდით, გაწონასწორდით, მადლიერება გაუგზავნეთ სამყაროს და აი ასე მიიღეთ აი ეს თქვენი წარმატება. უბრალოდ დატკბით. დატკბით იმ ნაბიჯებით, როგორც მიაღწიეთ თქვენ ამ წარმატებას. რა წარმატებაც არის ეს ყველაფერი გაიაზრეთ, გაანალიზეთ, დამშვიდდით, გაწონასწორდით და გააგრძელეთ ასეთნაირად გზა. მეხუთე. კეთილმოსურნე ადამიანები. კი ბატონო, თქვენს გვერდით დგანან კეთილმოსურნე ადამიანები. მეგობრები, შეიძლება ერთი მეგობარი გამორჩეულად, ერთი ადამიანი გამორჩეულად დგას თქვენს გვერდით. როგორც სულიერი მეგობარი, აი ჰარმონიული ურთიერთობა გაქვთ ერთმანეთთან. შეიძლება ეს იყოს მამაკაცი, შეიძლება იყოს ქალბატონი. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არგანი, ეს არის ძალიან ძალიან ჰარმონიზირებული, ძალიან ისეთი ჰარმონიული ინფორმაციის მატარებელი არგანი. გაწონასწორებულობა, რასაც თხოულობს თქვენგან სამყარო და თქვენს გვერდით დგას ესეთი ადამიანი. შეიძლება სიტუაციაც იყოს, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდებით თქვენ. აი ესეთი დასტაბილურებული, ესეთი ჰარმონიზირებული და ამას თქვენ თვითონ უნდა მოიზიდოთ ეს და როგორ ეს უკვე აგიხსენით. მიაღწევთ რა თქვენს წარმატებას და გამარჯვებას, მადლობა უთხარით სამყაროს. მე ხვდე მე ექვსე მოშურნე ადამიანები.
მოსულნი ადამიანები, ნუ როგორ გითხრათ ახლა, იმდენად არც გაქცევენ ყურადღებას, იმიტომ რომ თქვენ არ ხართ ისეთი, როიტყვიან, თავს არ შემოახვრეთ არავის თქვენს ბედნიერებას და ბევრს არ ილაპარაკებთ, დარწმუნებული ვარ. Და ჩუმად თუ გაატარებთ თქვენს ბედნიერებას, კიდევ უფრო მეტად მოგებული იქნებით. ასე რომ შეუმჩნეველი დარჩებით თქვენს მოშულნე ადამიანებს. აი, სწორედ აი ამიტომ უნდა გააკეთოთ ეს. ჩუმად გაატარეთ აი ეს თქვენი ბედნიერება და გამარჯვება, რომ მოშურნე უარყოფითმა ნეგატიურმა ადამიანებმა ნეგატიური ენერგიები არ გამოგზავნონ. გესმით? იმიტომ რომ ეს ენერგიები გააჩნია ახლა ადამიანთა რაოდენობასაც, თუ ბევრნი არიან ისინი, მაშინ დიდი ტალღა წამოვა თქვენს მიმართ. და რა გინდათ? არ გინდათ. ასეთნაირად ჩუმად რომ იქნები, თქვენთვის შეინახეთ ეს როგორც ღვთისმადლი, ეს წარმატება და ეს ბედნიერება და შესაბამისად ნაკლები მოშურნე ადამიანების გეყოლებათ. იქნებით მშვიდად. შემდეგ ეს მე რამდენი არკანზე ვართ? მეცხრე. მეცხრე, ეს არის საბოლოო შედეგი, როგორ ხედავთ თქვენ. ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, საბოლოო შედეგი. როგორც ეტყობა, დიდი ალბათობით ეს ჩემი საუბარი გაჭრის თქვენზე, ჩემო კარგებო, ვინც ახლა მიყურებთ და ვინც ფიქრობთ, რომ თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ ნამდვილი სამყაროს შვილი, აქ ამოვიდა ჰაერის რაინდი. თქვენ შეგიძლიათ ენდოთ სამყაროს, მიენდოთ სამყარო, გადაგიყვანთ აი ასე, ხელისგულზე გატარებთ და გაგიყვანთ დინარის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე. ისე რომ არ შეგეხებათ თქვენ არანაირი პრობლემა, არც მოშურნე ადამიანებიდან წამოსული უარყოფითი ენერგიები და არც სხვა პრობლემა. ასე რომ თქვენ დაცული იქნებით სამყაროდან. სერიოზულად მინდა გაჩვენოთ რამდენიმე არკანი ამის ნიშნად. აი თუნდაც აი ესენი, ესეც, ეს უკვე თქვენი სიბრძნე ჩანს, აი აქ, რომ თქვენ უბრალოდ უნდა შეხედოთ თქვენს წარსულს, თქვენს ეხლანდელ ცხოვრებას და თქვენს მიღწეულ წარმატებას, როგორც აი დადგმეთ პირადად თქვენ და იყოთ აი ამ ჰარმონიაში. ეს უკვე ვიცით, უკვე აგიხსენით, რასაც ნიშნავს, და ესეც სამყაროს მიერ თანადგომა და გაფრთხილება. და დაგვრჩენია ერთი არკანი, და რომელია ეს? მერვე. აჰა, ნეგატიური ძალების აქტიურობა დამრჩენია. ნეგატიური ძალების აქტიურობა. თუ თქვენ ჩაუღრმავდებით თქვენს წარსულს, თუ თქვენ ჩაიზირებით თქვენს ფიქრებში, ჩათვალეთ, რომ ნეგატიური ძალების აქტიურობაც ეს არის. იმიტომ რომ მოზღავებულ ფიქრებს, მომეტებულ ფიქრებს და დეპრესიას და აი ამ წარსულში ჩაღრმავებას და წარსულში ჩარჩენას სხვა არაფერი მოყვება, თუ არა ნეგატიური აი ძალების დაგროვება თქვენს ირგვლივ, რაც ხელს უშლის, რა თქმა უნდა, წარმატების მოახლოებას. აი ეს უნდა დაიმახსოვროთ მეტი არაფერი. ეს იყო მერვე არკანი, რომელიც უნდა მეთქვა თავის დროზე, მაგრამ რაღაც დაეფარა, რომელიღაც არკანი და გამოვჩა მხედველობიდან. მოკლედ, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, მეცხრე არკანი და აი ეს სამი ძვირფას ინფორმაცია, რომელიც არის თქვენი გზამკვლევი, თქვენი ფარი, თქვენი ჯავშანი აი ამ რთულ გზაზე. და აგრეთვე აი ეს დაბრკოლებები ძავსე გზა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ აი ამ ბარიერების გადალახვა. აი მოდით ესე დავაყენოთ, მოდით აი ასე გავაკეთოთ. ესე თქვენ რო აღწევთ წარმატებას, შემდეგ ეს მიღწევის მერე, წარმატების მიღწევის მერე თქვენ ტკბობა აი ამ ჰარმონიული თქვენი რაღაცა გამარჯვებით, შემდეგ თქვენს გვერდით რომ არის პიროვნება, ვიღაცა ძალიან ძალიან კარგი, შეიძლება ეს სიტუაციაც იყოს, რომელ სიტუაციაშიც აღმოჩნდებით. და ბოლოს სამყაროს თანადგომა, რომ ხელისგულზე გატარებთ სამყარო. მართლა ძალიან დიდი დაცვა გაქვთ. დიდი დაცვა გაქვთ სამყაროდან. პოზიტიური ენერგიების დაცვა. მადლობა ამისთვის.
უთხარით აუცილებლად სამყაროს, არ დაგავიწყდეთ ეს მადლიერება, გულმხურვალე მადლიერება წარმოთქვით სამყაროს მიმართ და არაერთხელ, რამდენჯერმე, როცა იგრძნობთ აი ამ კეთილ ხეობას, როცა იგრძნობთ აი ამ სიტუაციაში თქვენს ყოფნას, როცა ბედნიერად იგრძნობთ თავს. აი ასეთნაირად ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. სადამდე მიგიყვანთ თქვენი ნაბიჯები, რისი თქმა უნდა სამყაროს. სამყარო გითხრათ უკვე ტაროს ენით გამაფრთხილებელი მესიჯები, როგორ უნდა გაიაროთ ეს გზა, ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა, სიბრძნით უნდა გაიაროთ ეს გზა და გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი რჩევები, თუ გინდათ რომ დიდხანს გაგრძელდეს აი თქვენი ამ ბედნიერებაში ყოფნა. მადლობთ რომ მიყურეთ, მადლობთ რომ ჩემთან ერთად იყავით, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. ეს ყველაფერი ინფორმაცია წერია ვიდეოების, ყველა ვიდეოს ქვემოთ წერია ეს ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა აი ამ რთულ გზაზე, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული მიზნის მისაღწევად. მომავალ შეხვედრამდე.